დღეს გვაქვს შეხვედრები შიდა ქართლში, ხვდებით ყველა რაიონში ჩვენი პარტიის წარმომადგენლებს, აქტივისტებს, მოქალაქეებს და ეს გაგრძელდება უახლოეს დღეების განმავლობაში აუცილებლად მეც და სხვა ლიდერების ჩავალთ მთელ საქართველოში, ყველა რაიონში, იმიტომ რომ ჩვენი ბრძოლა გრძელდება, ეს არის ბრძოლა საქართველოს უკეთესი მომავლისთვის, ჩვენი ხალხის უკეთესი ცხოვრებისთვის, ამ ბრძოლაში ნაციონალურ მოძრაობას უკან არასდროს არ დაუხევია და ეხლაც განწყობა არის საბრძოლო, განწყობა არის ისეთი, რომ ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას და აუცილებლად ბოლომდე მივიყვანთ.